그러니까 다윗은 주님으로 그 사람을 믿어 이렇게 수업과 같은 것을 보고 알고 있었는데 잠깐 이게 이렇게 맞아 있으면 맞아 그래 봐도 그거 이제 뭐 그만 좀 여기서 메리카 좀 살고 싶은 게 와 트렌 그런데 뭐 problem을 가운데 여기서 공지에 가다 조금 있어도 싶고 조금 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 세리오로 하고 있잖아 그래서 시스템화시 하고 있습니다 리얼로 좀 나셔야 될 때 좀 사이트 모습을 그러는데 ეს პროგრამა არის ერთიანი უსაფრთხოების პოლიტიკის ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეებისთვის. ჩვენ მუშაობთ ორი მიმართულებით, ერთი ის განხორციელოთ ეფექტური უსაფრთხოების სისტემის შექმნა სკოლებში და მეორე მოსწავლეებისა და მათი მასწავლებლების ცნობიერების ამაღლება თუ როგორ უნდა იმოქმედონ კატასტროფების შემთხვევაში. განათლების და მეცნიერების სამინისტრო 2010 წლიდან თანამშრომლობს ევროკომისიასთან და მის ძალიან მნიშვნელოვან პროგრამებთან, ეს არის ECO, რომელიც მიმართული არის ბუნებრივი კატასტროფების რისკების პრევენციისკენ. ქვეყნის მასშტაბით. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თავდაცვა იწყება ზუსტად განათლებით და ამდენად ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიმუშავეთ და ამ მიმართულებით იმისთვის, რომ განათლების კომპონენტში შეგვეტანა ყველა ის საკითხები, რაც დაკავშირებულია უსაფრთხოებასთან და რაც დაკავშირებულია ბუნებრივი კატასტროფების დროს სწორქცევასთან, იმისთვის, რომ როგორც ინდივიდუალურ დონეზე ადამიანმა, ასევე სახელმწიფომ მიიღოს ნაკლები ზარალი. ჩვენ ეროვნულ სასწავლო გეგმაში უკვე ახული გვაქვს აღნიშნული პროგრამები, თუმცა ეხლა კვლავ ვაძლიერებთ ახალი რევიზირების, ეროვნულ სასწავლო გეგმის რევიზირების პროცესში და ასევე ამ პროგრამაში ჩართულები არიან მასწავლებლები, მათი გადამზადება მიმდინარეობდა, საპილოტო სკოლები ჰქონდა აღებული. ევროკომისიასთან ერთად ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას, უკვე შემდეგ ფაზაში ვართ გადასულები და ბუნებრივია, როდესაც ერთ პროგრამას ხურავთ, უკვე ჩნდება საჭიროება, რომ სხვა ტიპის საქმიანობით შევიდეთ ჩვენ საგანმანათლებლო სივრცეში. მათ შორის ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ იმაზე, რომ სტანდარტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს შენობების უსაფრთხოების, ისევე როგორც ახალი შენობების მშენებლობის დროს, ასევე რეკონსტრუქციის დროს და გვინდა რომ ეს საკითხი განვიხილოთ, რათა თვითონ შენობები იყოს მდგრადი და უსაფრთხო სხვადასხვა ტიპის კატასტროფების მიმართ და ასევე კვლავ კიდევ ერთხელ გავაძლიეროთ განათლების კომპონენტი, როგორც სკოლამდელი განათლების საფეხურზე, ასევე ზოგადი განათლების საფეხურზე. ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს მასშტაბით მუშაობს სანამდებლო სიტუაციების მართვის თანამედროვე სისტემების დანერგვაზე, მათ შორის კატასტროფის რისკის შემცირების კუთხით, მუშაობს განათლების სამინისტროსთან, რათა სასწავლო პროცესში იყოს ეს საკითხი ასახული. მოგეხსენებათ, რომ დღეს მიმდინარეობს რეფორმა, სადაც გადახედული არის მიდგომები სწავლის და აქედან გამომდინარე ჩვენ კოლეგებთან ერთად სამინისტროდან ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ავსახოთ ეს საკითხი სასწავლო პროცესში და აქედან გამომდინარე ვცდილობთ, რომ ის თანამედროვე ტექნოლოგიები და მეთოდოლოგიები, რაც არის ახალგაზრდობასთან მუშაობის, დავნერგოთ როგორც ფორმალურ, ისე არაფორმალურ განათლებაში.